Hospitaluri sektori kolapsis zvarze da ekimebis saganqasho gzavnili jandatsvis saministros. Sakartvelos ekimta sazogadoebis sakhelit 720 medikosi khelisuflebisgan covid regulatsiebis sastrapot amokmedebas itkhos. Klinikebi patsientebis mozgvoebas vegar audian, amitom ekimebi sakhmtsipo sagan kmeditsi nabijebis gadadgmas moitkhoven. Pirbadi savaldebulot areba da mkatsri monitoringi, khalkpravalis shekrebebis da ghonitzebebis akrdzalva. Shezghudobis amokmedeba kafeebisa da restoranebistvis, aseve tsiteli zonis kveqnebidan sakartveloshi turistebis shemosvlis akrdzalva. Es am tavari motkhovnebi, romlebsats ekimebi sakhmtsipos uqeneben. Tsinaghmdeg shemtkhovashi amboben rom sistemis kolapsi gardauvalia. Damdzimebuli epit vitareba da ekimebis saganqasho prognozi nakhet chven siuzhetshi. Savaldebulo gaxdes pirbadis areba rogorc dakhurul aseve ghia sivtseshi. Aikrdzalos mravalrichkhovani shekrebebi da egret tsodebuli tsiteli zonis kveqnebidan turistebis shemosla. Sakartvelos ekimta asotsiatsia jandatsvis saministros covid regulatsiebis shemoghebis motkhovnit mimartavs ghia tserilze khelmomtseri 720 medikosi mtavrobisgan kmedit nabijebs elodeba. Savaldebulo gaxdes pirbadis areba. Aikrdzalos mravalrichkhovani shekrebebi. Sheizghudos egret tsodebuli tsiteli zonidan turistebis shemosla, an daceztes karantini. Საწყობთან მიმართებაში ვარ უკვე გარკვეულ ზღვარზე, რა თქმა უნდა, მუშაობა მიმდინარეობს ყოველდღიურად, თუმცა რესურსი უკვე არის სულ უფრო და უფრო ნაკლები. Ქვეყანაში გასული დღეღამის განმავლობაში კორონავირუს კიდევ 30 ადამიანია მსხვერპლა. დადასტურებული 3780 ახალი შემთხვევიდან 80% დელტა შტამზე მოდის, რომელიც გავრცელების მაღალი სისწრაფით გამოირჩევა. საქართველოში, განსაკუთრებით დედაქალაქსა და აჭარაში, ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა უმწვავეს ფაზაში შედის. საკოორდინაციო საბჭო კი შეზღუდვების შემოღებას არჩქარობს. ჯანდაცვის ექსპერტები და ექიმები შიშობენ, რომ ინფიცირებულთა და გარდაცვლილთა რაოდენობა ყოველდღიურად გაიზრდება და კლინიკები პაციენტებს ვეღარ დაიტევს. Მე რა თქმა უნდა არ დამბიჭებია, რომ მეორე დოზა გასაკეთებელი მაქვს და აუცილებლად გაცნობებთ, როდესაც გავაკეთებთ. რომის რესურსი არ არის. Да, კიდე უფრო ვარეს დღეში ჩავარდებით, თუ გავითვალისწინებთ იმასაც, ამოცნო პერსონალის უმრავლესობა ჯერაც აცრილი არ არის. Ვიდრე ჯანდაცვის მინისტრი ვაქცინის თავის წილ მეორე დოზას ელოდება და ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი ისევ ორჭოფობს აიცრას თუ არა, აცრის მოტივაციით როგორც ჩანს არც რიგითი მოქალაქეები გამოირჩევიან. იმუნიზაციაზე მიმართვიანობა დაბალია. დელტა შტამის გავრცელებისა და სიკვდილიანობის მაჩვენებელი კი ყოველდღიურად იზრდება. ქორწილები, კონცერტები, გადავსებული კაფებარები და საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ამ რეალობაში ვაქცინაციის გამორჩეულად დაბალი ტემპით შეზღუდვების გარეშე ჯანდაცვის სექტორის სრულ კოლაფს მივიღებთ, ვარაუდობენ სპეციალისტები. Ჯანდაცვის სექტორი უკვე პიკზეა, ასე ვთქვათ. ზღვარზეა იმისი, რომ მოხდეს ჰოსპიტალური სექტორის კოლაფსი. აუცილებელია სასწრაფოდ მოხდეს თუნდაც რაც არის დარჩენილი შეზღუდვები, იმ შეზღუდვებზე ზედამხედველობა ისე, რომ რაღაცნაირად შევაკავოთ ინფიცირება. მობილობა არის ძალიან მაღალი. პრაქტიკულად მოხდა უგულებელ ყოფა. ყველა რეკომენდაციის ამდენი გარდაცვალებული და ასეთი მძიმე ტრაგიკული მდგომარეობა თითქოს ჩვეულებრივია და შეგუებადია. არ შეიძლება არაფერი არ გამოგვივა თუ რეკომენდაციებს კაცრად არ დავიცავთ და ვაქცინაცია. Უფრო და უფრო ფართოვდება ევროპის იმ ქვეყნების ჩამონათვალი, რომლებიც თავიანთ მოქალაქეებს საქართველოში მოგზაურობისგან თავის შეკავებას ურჩევენ. გაფრთხილების მთავარი მიზეზი ქვეყნის ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა და მზარდი COVID სტატისტიკაა. ჩამოთვლილ ქვეყნებში შეზღუდულად შეძლებენ გადაადგილებას საქართველოს მოქალაქეებიც. მომსახურების სფეროს წარმომადგენლები ფორმულას უყვებიან, რომ ტურისტების ჯავშნები სასტუმროებში ყოველდღე უქმდება. ტურიზმის სფერო ამ შეზღუდვებს ვერ გაუძლებს. გრევის პირას მყოფი ქვეყნის ეკონომიკა საბოლოოდ ჩამოიშლება, შიშობენ ექსპერტები. ყოველდღიურად უკვდება და უკვე ეს რაოდენობაც რო პიკამდე მივიდა, ამაზე მაღლობოთ მე ვერ წარმომიდგენია რა შეიძლება იყოს. ამის მე რო კა შემიძლია თქვა რომ ყველა მოარე გვითხრა ჩამოსვლას. რაც დრო გავა, კიდევ ბევრი ქვეყანა დაგვამატებს სამწუხარო წითელ ზონაში. მარტივი მიზეზის გამო, ანუ ერთია რომ ჩვენ ამას ბევრი ხანია წინასწარმეტყველოთ რომ ესე მოხდებოდა, იმიტომ რომ ჩვენთან ვაქცინაციის მაჩვენებლები ძალიან ცუდ დონეზია და ვხედავთ რომ ქვეყანაში COVID ვითარება უფრო და უფრო უარესდება. COVID-19-ის დღიური დადებითობის მაჩვენებელი 10% აღწევს. კორონავირუსით გარდაცვლილთა რიცხვმა კი დღეს 6000-ს გადააჭარბა. ვაქცინაციის ეროვნული გეგმის მიხედვით წლის ბოლოს ვაქცინაცია სამიზნე ჯგუფის 60%-მა უნდა ჩაიტაროს. ბოლო მონაცემებით ქვეყანაში 200000-ზე ნაკლები ვაქცინაა ჩატარებული.